მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. პირდაპირ ეთერშია ტელეკომპანია „ქართული“, საავტორო გადაცემით „პოლიტიკური თერმომეტრი“. საურ ნაჭყევიასთან ერთად. დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ლელა ჯეჯელავა, პოლიტოლოგი, საზოგადოებრივი მოძრაობა „აირჩი ევროპას“ დამფუძნებელი. ამ ბოლო ხანებში ძალიან მეური მეგრელი მომყავს ხოლმე სტუდიაში და მეში მიაკიდეც მეგრული სეპარატიზმი არ დამაბრალო. ასე არა, ქალბატონი ლელა. თქვენ ხო არ გაქვთ გართულება მეგრელობაზე? რატომ უნდა მქონდეს გართულება მეგრელობაზე? ანუ იცავთ მეგრელობას. საკუთარი თავის უარყოფა არ არის კარგი ამბავი. გასაგები. არ დაგიმალავთ, მე საერთოდ წესად მოგს ასე, როცა პირველად ვიწვევ სტუმარ სტუდიაში, მაშინ ვეცდომ მის პოლიტიკურ კრედოს, მე თქვენს გადაცემებს უყურე, ფაქტიურად ესე იგი ჩამომიყალიბ და კიდევ წარმოდგენა თქვენზე როგორც პოლიტოლოგზე და ჩვენი საუბარი დარწმუნებული ვარ დღეს იქნება ძალიან შეიძლება მძაფრი, თუმცა ესე იგი დებატების მომხრე იქნებით. აი თქვენს პოლიტიკურ კრედოს თუ გადავხედავ, პირდაპირ გეტყვით, რომ თქვენი პოლიტიკური ლოზუნგი ჟღერს ასე: „უღონდ ქართული ოცნება არა“. კი ბატონო, არ გინდა ქართული ოცნება, მაგრამ სათხედავთ ალტერნატივას. მე პირადად დღევანდელი ოპოზიციის სახით ალტერნატივას ვერ ხედავ. ჩვენ გვახსოვს ლოზუნგები: „უღონდ შევარდნაძე არა“, „უღონდ სააკაშვილი არა“. თუმცა ამ უკანასკნელს ივანიშვილის გამოჩენამდე მხოლოდ გულში თუ იმეორებდნენ. ასე რომ სიტყვა „უღონდ“ ძალიან ცუდად გვაქვს გაცილი ქართველებს. ვიყოთ რეალისტები. ვიდრე ივანიშვილი არ გამოჩნდა და პოლიტიკური განცხადება არ გააკეთა, რომ სააკაშვილის რეჟიმს პოლიტიკურ მოუსალმეთში გაამგზავრებდა, საქართველოში მისი მომრევი პოლიტიკური ძალა არ აღმოჩნდა. დღეს ისევ აქტუალურია თემა: „უღონდ ივანიშვილი არა“. რატომ არ ვითვალისწინებთ რვაგზის ჩადენილ შეცდომებს? ვიჩალგდოთ ხელში დღეს ქვეყანა: ხაზარაძეებს, გირჩებს, ვაშაძეებს, დოლიძეებს, ბოგერიებს, ბობოხიძეებს, ხოშტარიებს თუ დეგანოიძეებს? რატომ არ ჩამოყალიბდა თქვენის აზრით დღემდე კონსტრუქციული ოპოზიცია, რომელიც ქართულ ოცნებას არ შევნებ გზით ჩაანაცვლებს? პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. მინდა დავიწყო იმით, რომ ფლატსტორი დამოკიდებულება ჩემს პოლიტიკურ შეხედულებებზე არ შექმნიათ, იმიტომ რომ მე არსად არ მითქვამს „უღონდ ოცნება არა“ და ზოგადად ასეთი ეფემერული დამოკიდებულებები პოლიტიკის მიმართ ნამდვილად არ არის ჩემი არც ინტერესის სფერო და არც ჩემ პოზიციას არ ასახავს. მე გარკვევით ვთქვი რამდენიმე ჯერ ჩემს გამოსვლაში, მათ შორის ჩვენი მოძრაობის დაფუძნებისას, რომ ამჯერად ჩვენ ხმას ვაძლევთ არა ვის, არამედ რას. ამაში არის თვისობრივად დიდი განსხვავება, იმიტომ რომ პერსონებზე ჩვენ არ დავდივართ ნამდვილად, ჩვენ დავდივართ ამ ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, ვერავინ ვერ უარყოფს იმას, რომ ეხლა რეგიონი რა მდგომარეობაშიც იმყოფება და თუნდაც ამ ღამიდან რა პროცესები შეიძლება განვითარდეს, არის ძალიან მაღალი რისკების შემცველი და ამ დროს საქართველო ძლიერი სტრატეგიული პარტნიორების გარეშე დარჩენილი, რაც მოახერხა ქართულმა ოცნებამ, არის წარმოუდგენლად მაღალი საფრთხეების ქვეშ. ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ და არა ივანიშვილზე და კონკრეტულად თქვენ ისე ბრძანეთ ასეთი რამ: რეალურად არჩევანიც არ გვაქვს, ქართული ოცნება უპირობოდ უნდა გაუშვათ ხელისუფლებას, ეს რას ნიშნავს? თუ არა იმას, რომ უღონდ ქართული ოცნება არა. საქმე რაში გახლავთ იქით, რომ ქართული ოცნება იმიტომ უნდა გაუშვათ ხელისუფლებიდან, რომ ივანიშვილი მომწონს თუ არ მომწონს და ჩემ პოლიტიკურ გემოვნებას შეესაბამება თუ არა. ქართული ოცნების პოლიტიკური კურსი და განსაკუთრებით საგარეო და რეგიონული პოლიტიკის ხაზი არის აბსოლუტურად არათანმიმდევრული და აბსოლუტურად, როგორ გითხრათ, შეუსაბამო იმ ვითარებისა, რომელშიც განვითარების ამ ეტაპზე იმყოფება საქართველო. ამიტომ ჩვენ უარს ვეუბნებით კონკრეტულ პერსონებს კი არა, ჩვენ უარს ვეუბნებით ამ ტიპის პოლიტიკას, რომელიც დღეს ტარდება. მე არ ვიცი ხვალ
სად აღმოჩნდება ოცნების რომელიმე წარმომადგენელი და პერსონა, რომელ პოლიტიკურ პარტიაში, ასეთი ისტორიები ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს. მე თუ მკითხავთ საერთოდ ჩემი გააზრებით, ქართული ოცნება არის second hand ნაცების პარტია, ანუ და იქ განსაკუთრებული არაფერი ხდება და პარტიაც პირობითად ქვია. მას აქ არის ერთია პერსონის მმართველობა და ვერც ამაზე ვერ იქნება განსხვავებული არგუმენტები, იმიტომ რომ პარტია სხვა რა არის თანამოაზრეთა გუნდი და ეს არ არის თანამოაზრეთა გუნდი, ეს არის ერთი კაცის ყმათა გუნდი. ამიტომ ჩვენ ამ ტიპის პოლიტიკაზე ვამბობთ, უარს თორე ხვალ თუ სიტყვაზე ვამბობ, ივანიშვილი იტყვის იმას, ან მისი ეს რაც სრულად წარმოუდგენელია, რომ აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულებები აქვს საგარეო პოლიტიკისადმი, რეგიონული პოლიტიკისადმი და ზოგადად ქვეყნის უსაფრთხოების საკითხების მიმართ, მაშინ მისი პერსონალური თემები ცხადი არავის არ აინტერესებს. ამიტომ მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ იმ რას ნიშნავს ხატია დეკანოიდზე და ასე შემდეგ. მე შეიძლება ვილაპარაკო ხატია დეკანოიდის პოლიტიკურ პოზიციაზე, ხო, და არა კონკრეტულად. ხო, ეხლა ამ წუთში ხატია დეკანოიდეს მიაჩნია ნებისმიერ სხვას, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ, რომ საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესებისათვის აუცილებელია ევროატლანტიკური ინტეგრაციის გაგრძელება, რაც ემთხვევა ჩემს მოსაზრებას და ამიტომ ამას დაუბრუნდები ჩვენ ამ თემას. კი ბატონო, ამიტომ თავიდანვე მიმაჩნია, რომ საკითხის ასე დასმა და მაყურებელთან ასე ჩემი წარდგენა მაინც და მაინც სწორი არ არის, მაგრამ გავიაროთ ეს. ხო, ვისაუბროთ, არ არის პრობლემა, დებატებში ვიმატება ჩაშმარიდება. თქვენ ახლახან დააფუძნეთ ახალი საზოგადოებრივი მოძრაობა აირჩი ევროპა, ხო? დიახ. სადაც ერთ-ერთ გამორჩეულ სახელ ლანა ღოღობერიძეს დაასახელეთ. დიახ. ა რა გადროს ლანა ღოღობერიძე ღმერთმა თითქმის უცოცხლო ზანა კარგი რეჟისორია ყველაფერი, მაგრამ პოლიტიკაში დღეს ცოტა ისე მეჩვენება, თავარი ფიქრო მაინც სახელწოდება. სახელწოდება, რომელიც ესე იგი ძალიან არასწორად ჟღერს, რადგან ევროპული არჩევანი საქართველოს კონსტიტუცია უკვე კონსტიტუციით უკვე განსაზღვრული. კონსტიტუციაში წერია საქართველოს მიზანი ევროატლანტიკურ ესე იგი ალიანსში გაწევრიანება. მაშინ აირჩევა ევროპა, უკვე არჩეული ვარ ჩვენ. რას ეყარება თქვენი ესე იგი ახალი მოძრაობა თუ კონსტიტუციით გარანტირებული ევროპა? უკაცრავად, უკაცრავად. ევროპა არჩეული აქვს და დღევანდელი ხელისუფლება, სხვათა შორის რომლის დროსაც კონსტიტუციის ეს ვერსია, რომელიც ახლა გვაქვს და სადაც ჩაიწერა ევროატლანტიკური კურსი, შეიქმნა, დღეს იმყოფება ირანჩინეთ რუსეთის კლუბში, ანუ და იმ რეზოლუციების, იმ განცხადებების, იმ დამოკიდებულებების შემდეგ, რომელიც დღეს ჩვენს დასავლელ პარტნიორებს აქვს, ჩვენს მიმართ, უფრო სწორედ ხელისუფლების მიმართ, თქვენ თვლით, რომ ევროპა არჩეული გვაქვს. ევროპული არჩევანი საქართველოს გაცილებით უფრო კონსტიტუციამდე ბევრად ადრეა გაკეთებული საქართველოს ევროპული არჩევანი, ძალიან ღრმა ისტორიულ წარსულში, რომელზედაც იმედია ეხლა არ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ევროპული დასავლური ცივილიზაცია, მოდით ნუ დავაკონკრეტებთ ევროპულს, მხოლოდ ევროპული, ხო, ევროპული ცივილიზაცია არის ასე ვთქვათ ნაწილი და შემადგენელი დასავლური ცივილიზაციისა, ამ არის ჩვენი იდენტობის ნაწილი, ქართველები ვიდექით მისი შექმნის სათავეებთან, ასე რომ ამ არჩევანზე არ საუბრობთ. ჩვენ საუბრობთ ამ კონკრეტულ მომენტში 2024 წლის არჩევნებზე, გასაკეთებელ არჩევანზე. კი ბატონო, ამაზე ვისაუბრებთ. ქართული ოცნების არჩევა, რაც არ უნდა ეწეროს კონსტიტუციაში, ჩვენ არაერთხელ ვნახეთ საზოგადოებისთვის თავზე გადახეული კონსტიტუცია ჯერ კიდევ არაფრით ნიშნავს ევროპულ არჩევანს, იმიტომ რომ ალბათ აღარ არის საჭირო, ხო, შეგახსენოთ შეფასებები, ჩალის ფასი აქვს ევროკავშირის და ევროპარლამენტის რეზოლუციებს, არაფერში გვჭირდება ჩვენ ევროპა, ევროპას ვჭირდებით ჩვენ. ამას ვინ ამბობს? ქართული ოცნება თუ საზოგადოების გარკვეული ნაწილი? ამას ამბობს ქართული ოცნება.
და ქართული ოცნების მხარდამჭერთა გარკვეული ნაწილი, იმიტომ რომ ქართული ოცნების ამორჩეველიც არ არის ერთგვაროვანი, ღრმად ვარ დარწმუნებული და მათაც აქვთ განსხვავებული დამოკიდებულება ევროატლანტიკური და ამ შემთხვევაში ევროინტეგრაციის კურსის მნიშვნელობაზე ქვეყნისთვის. როდესაც ქალაქის თავი და მე მგონი არის გენერალური მდივანი პოლიტიკური პარტიისა ამბობს, რომ ჩალის ფასი აქვს ევროპარლამენტის რეზოლუციას, მაშინ ისმის კითხვა, რამდენად ეს ადამიანები გულწრფელები არიან, როდესაც ამბობენ, რომ აპირებენ ღირსებით შესვლას ევროკავშირში. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა რომ ღირსებით შესვლა ევროკავშირში. მე არ ვიცი უღირსად ვინ არის ევროკავშირში შესული, ვიზე აქვთ ეჭვი კონკრეტულად რომელ ქვეყანასთან დაკავშირებით არის ეს ეჭვი, რომ უღირსად შევიდნენ ევროკავშირში. ეს ალბათ კითხვა ქართული ოცნების მისამართით არის. მაგრამ მე ერთი რამ ვიცი ზუსტად და პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ ჰეზბოლას და ჰამასის ასე ვთქვათ გვერდზე მდგომი პოლიტიკური ლიდერები ვერცერთ შემთხვევაში ქვეყანას ამას დაუბრუნდებით, ამდენ ძალიან საინტერესო თემაა, გამარჯვებით ევროკავშირში ვერ შეიძლება. მე ახლა მინდა დაგისვათ კითხვა ერთი. კი ბატონო. რატომ გავხადეთ პანაცეად ევროპა? ის ევროპა, რომელიც ფაქტიურად დეგრადირების პიკზეა დღეს. ეს რომ ასეა, პარიზის თუნდაც ესე იგი ოლიმპიადას დაადასტურა. მე ნახავთ ამაში? რაც თქვენ მოგეწონათ, რაც პარიზის ოლიმპიადის გახსნას ჩვენ ვიხილეთ, ესეთი. მეორე, თქვენ მაშინ შემეკითხებით, მაშინ რუსეთი? არა, არც რუსეთი. მე ვფიქრობ, რომ დღეს მთავარი არის ესე იგი რუსეთთან საერთონის გამონახვა, ეს ნომერკული ამოცანა უნდა იყოს, თუმცა ვიდრე ჩვენ რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას დავესხეთ, უნდა ავიღოთ პირდაპირ მოლაპარაკება აფხაზებთან, რუსეთთან, ხო? აი, მე მაინტერესებს, თქვენ ისწობ თუ არა ევროკავშირის 12 პუნქტიან დავალებას და 9 პუნქტიან დაათქმას, რომელიც საქართველოს განუსაზღვრეს ევროკავშირში გასაზრებლად და რამდენად ეთანხმებით. აი ამ დათქმები და ამ 12 პუნქტიან დავალების შესაძლებელია თუ არა საქართველოს შეინარჩუნოს თვითმყოფადობა? რატომ არის შეუძლებელი? მე ვარ გასულილი ამ დათქმასთან. მე ძალიან კარგად ვიცნობ და ევროკავშირში არათუ დამოუკიდებელ სახელმწიფოს, არამედ ყველაზე უმცირეს ეთნოსებს აქვთ თვითმყოფადობის შენარჩუნების შესაძლებლობა, მათ შორის კულტურული იდენტობის, ენობრივი იდენტობის, ენების დაცვის წარმოუდგენლად მაღალი ხარისხი, ყველაზე მცირე რიცხოვანი ხალხთა ენების ევროკავშირში, რომელიც გულისხმობს რეგიონალურ ენებს, ეგრეთ წოდებულ. არა, რატომ რეგიონალურ ენებს მხოლოდ, ხო? ნებისმიერი ეთნოსი, რომელიც ცხოვრობს ევროკავშირის სივრცეში და აქვს თავისი ენა, მას აქვს უფლება და შესაძლებლობა განათლება მიიღოს ამ ენაზე, მას აქვს შესაძლებლობა და უფლება ისაუბროს ამ ენაზე, მაგრამ რასაკვირველია, იგი ამავდროულად უნდა ფლობდეს სახელმწიფო ენასაც. ხო, ისე პარალელი მინდა გავაკეთო, ნახეთ რუსეთში როგორ დგას ენობრივი საკითხი და რუსეთის ფედერაციაში შემავალი განსხვავებული ეთნიკური ეთნოსების კულტურული იდენტობის თემა როგორ არის, როგორ დგას ეს საკითხი თათრეთში, როგორ დგას აი იქით უდმურტებთან, აი რაც შეეხება საქართველოსთან დაკავშირებით, გიხსნით, რომ საქართველოს არანაირი საფრთხე საქართველოს იდენტობის დაკარგვისა ევროკავშირში არ ემუქრება და ეს არის არ აი კონკრეტულად რას ღაღადებს მითხარით? და თქვენ ფიქრობთ, რომ ესე თუ ჩვენ იმ 12 პუნქტიან დავალებას შევასრულებთ, ხო, ესე ჩვენ ესე იგი შევინაშუნებთ საკუთარი დენდობას, მაშინ რაში გჭირდება კანონი თუნდაც ელგბტ პროპაგანდის აღძრავის საკითხი, რომელიც პარლამენტში დაინიცირდა და ერთი პროპერული მოსვლიდანაც მიიღეს კიდეც? და ჯერ ისეთი ამ კანონს ვერ მიიღებენ და ეს არის პოლიტიკური მანიპულაციის საგანი. რატომ ვერ მიიღებენ? იმიტომ რომ ეს კანონი ვერ ეს არის მხოლოდ პოლიტიკური მანიპულაციის საგანი და ძალიან კარგად იციან ეს ამ კანონ პროექტის ავტორებმა და ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებმა, მაგრამ ეს არის ყველაზე ბინძური მანიპულაცია, ადამიანის ყველაზე სენსიტიური და ისეთი მგრძნობიარე თემებით და მე გაცილებით უფრო სხვა პრობლემას ვხედავ, როდესაც აი ეს ხელოვნურად შექმნილი საკითხი გახდა საქართველოსათვის პრობლემა. იმ საქართველოსათვის, რომლისთვისაც
არასოდეს კითხვის ნიშნის ქვეშ არ დამდგარა არც კაცის და არც ქალის ადგილი, არასოდეს არ დამდგარა და დღეს მე ძალიან მაოცებენ ქართველი კაცები, რომლებიც ამბობენ, რომ რაღაცა ტიპის პროპაგანდამ შესაძლოა მათი პროპაგანდის არაფრის არავარ მომხრე, მათ შორის პოლიტიკური პროპაგანდის მომხრეც არავარ. ადამიანებს უნდა ესაუბრო და არა მანიპულატორული მეთოდებით იმოქმედო ადამიანის ნერვულ უჯრედებზე ისე მიზანმიმართულად, რომ ამან გამოიღოს შენთვის სასურველი შედეგი. ეს არის დანაშაული, რასაც აკეთებს ქართული ოცნება და თუ გინდა დეტალურად აგიხსნით, რომ მითების თემით მუშაობს ქართული ოცნება, იმიტომ რომ თავად ბიძინა ივანიშვილი არ იყო ჩვეულებრივი პერსონა, რომელიც მოვიდა საქართველოს ხელისუფლებაში, მოვიდა მითი ბიძინა ივანიშვილზე, ქართველ ხალხს ხმა არ მიუწია ბიძინა ივანიშვილისთვის, ქართველმა ხალხმა ხმა მისცა მითს ბიძინა ივანიშვილზე და ეს შეგეგამათია, ქართველმა ხალხმა ხმა მისცა მაშინ ნაციონალური რეჟიმის წინააღმდეგ, ფაშისტურ რეჟიმის წინააღმდეგ, რომლის ესე სათავეში იდგა ბიძინა ივანიშვილი. მე არ ვიცი, როდის გაიყო ბიძინა ივანიშვილის და ნაციონალური მოძრაობის გზები ერთმანეთისგან, კონკრეტულად შეიძლება კი ვიცოდე, მაგრამ ეს არ არის სერიოზული და დისკუსიის და განხილვის საგანი, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი ის პერსონაა, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი ღერძი და ამიტომ, როდესაც მე ვამბობ, რომ ქართული ოცნება არის second hand-ი ნაცების პარტია, აქ ბიძინა ივანიშვილსაც გულისხმობ. და ვერ გავიგე ხა ბიძინა ივანიშვილმა, როდის გაარკვია, რომ ხელისუფლება მიშა სააკაშვილისა ფაშისტური იყო, 2007 წელს რო ხალხს არ ბევდნენ, მაშინ არ გაურკვევია და ვერ მიხვდა ამას. 2008-ში ვერ მიხვდა, რამდენადაც ვიცი, 2009-ში და რო მოაწია საზოგადო, მაშინ მომწიფებული არ იყო, ესე იგი სააკაშვილის ხელისუფლების გადასარდელად. მოდი ასე ვთქვათ პირდაპირ. არ იყო მომწიფებული 2011 წლის 26 მაისმა ყველაზე, აი წერტილი დაუსვა სააკაშვილის ხელისუფლების არსებობა საქართველოში. იცით რა, პირდაპირ გეტყვით, მე 2011 წლის 26 ეს ერთადერთი აქცია, რომელზედაც მე არ ვიმყოფებოდი და არ ვიმყოფებოდი სრულად ცნობიერად და მე არ ვთვლიდი, რომ ეს აქცია სწორად იმართებოდა, მისი მიზნები სწორი იყო და ასე შემდეგ და შედეგებიც ისეთი მივიღეთ, როგორი რა პროვოკაციულიც ძალიან დიდი ბოდიში ახლა მის მონაწილეებთან იყო აქცია და შესაბამისად სრულად არაადეკვატური დამოკიდებულება იყო ხელისუფლების ისგან, მიუხედავად იმისა, რა იყო ამ აქციის ორგანიზატორთა მიზნები. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ როდესაც ხელისუფლება თავის ძალაუფლებას ამეტებს ნებისმიერ შემთხვევაში, სააკაშვილის იქნება ივანიშვილის თუ ხვალ პეტრიაშვილის, რომელიც მოვა ხელისუფლებაში, საზოგადოების რეაქცია უნდა იყოს უმწვავესი. რას ნიშნავს არ იყო მომწიფებული? ესე იგი, სანამ ხელისუფლებები ისე არ ჩამოგვაქცევენ თავზე ქვეყანას, რომ მართლა ნანგრევებად არ აქცევენ, მანამდე რეაქცია არ უნდა ქონდეს საზოგადოებას შეცდომებს. ბატონო ჩემო, საზოგადოება ივანიშვილიც და სააკაშვილიც და კიდე სხვა ბევრი პოლიტიკოსი, რომელიც წავა და მოვა, ციდან არ ვარდება საქართველოში. ეს არის ამ საზოგადოების პროდუქტი. როგორიც არის მოთხოვნა, ისეთივეა მიწოდება. ხო და ამიტომ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ პოლიტიკოსებზე, თუ გინდა ივანიშვილი იყოს ჯერ ესეთი, მე მთელი კატეგორიულობით ვამბობ, ივანიშვილი დამწველად ვერ გამიგები ცხოვრებაში, არავის ფანი არ ყოფილა, არც ქართული ოცნების და არც ვიქნები არც ერთი პარტიის ფანი. ეს ჩემი პრინციპებია უბრალოდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვამბობ იმას, როგორც მიმაჩნია. მე საერთოდ მგონია, რომ ამ საკითხზე სერიოზული დისკუსიის დრო შეიძლება იყო, თუ არა პოლიტიკოსის ფანი არ უნდა ვსჯელობდეთ, იმიტომ რომ პოლიტიკოსებს არ სჭირდებათ ფანები, პოლიტიკოსებს აზიანებენ ფანები, პოლიტიკოსებს სჭირდებათ მხარდამჭერები, ოღონდ თუ ისინი არიან ცნობიერად მხარდამჭერები. ამიტომ პოლიტიკოსს კი არ უჭერენ მხარს, პოლიტიკა
კრიტიკას, რომელსაც ესა თუ ის პოლიტიკოსი ატარებს, ხო? და ამიტომ და გეთანხმები ამაში, ფაი საღაშოს დღესაცხავს ფანები და არა მხარდამჭერები. ისინი არიან ეს გამოუსწორებელი ფანები, რომელიც იშვა ესე იმ 9 წლიან პერიოდში და აგრძელებენ დღესაც. თქვენ არ მეთანხმებით, რომ საღაშოს დღესაც ფანები ყავს? და სააკაშვილს რომ ფანები ყავს, ახლა მოდი შევხედოთ ამას, ეს არ არის სააკაშვილის დანაშაული. ეს არის იმ ადამიანის არის ივანიშვილის დანაშაული ყოფილა ის რომ ივანიშვილს უჭერენ ხარს და ფანები არიან ზოგიერთები კიდეც. და ვინმე თქვა რომ როდესაც ვინმეს ფანი ხდები, ეს კონკრეტულად იმ პერსონის დანაშაულია? არა, მაგრამ თუ შენ ხარ манипуляტორი და სამწუხარო ჩვენი პოლიტიკოსები ამ ხერხს არც თუ ისე იშვიათად მიმართავენ და არა მარტო ჩვენი, ეხლა ძალიან ბევრ манипуляტორს ხედავთ თანამედროვე საერთაშორისო პოლიტიკის არენაზე, ხო, ეს გასაგებია. მაგრამ რისი თქმა მინდა, საზოგადოება როდესაც ზოგადად თვითონ არის მომწიფებული იმისთვის, რომ მე ხანდახან მეჩვენება, რომ ჩვენ საზოგადოებაში ყველა არჩევნებში მონაწილეობის მიღება შეიძლება, არც კი უნდა დაუშვა იმდენად არ არის. ბატონო, ეს საზოგადოების წევრი არ არის? მოქალაქე არ არის? მოქალაქე არა, მოქალაქე პასუხისმგებლობა. მოქალაქე, იმიტომ რომ დაიბადე, ცხოვრობდა, მისამართი გაქვს ამ ქვეყანაში, არ ნიშნავს, რომ ნამდვილად მოქალაქე ხარ. მოქალაქე პასუხისმგებლობა. მაშინ ჯობია პოლიტიკურად მომწიფებული ამომრჩევლები შევარჩიო და იმას მივაღებინოთ მონაწილეობის ფაგიდა. არა, მე რასაკვირველია, ვუტრირებ და მე იმედი მქონდა, რომ თქვენ ამას სწორად გავიგებთ. იმიტომ რომ ჩვენი ამომრჩეველი ნამდვილად ამას ამტკიცებს უკვე წლები, რომ არ არის მზად ცნობიერი არჩევნების გასაკეთებლად, არჩევანის გასაკეთებლად. ფაქტობრივად არჩევანი არ გვაქვს, ამაში პრობლემა. არჩევანს ახლა გვაქვს, არც მაშინ მქონდა. ხო, ეხლა არჩევანი არა გვაქვს, იმიტომ რომ რუსეთი ნამდვილად არ არის არჩევანი. შემიძლია გითხრათ, რომ რუსეთი არჩევანი საქართველოს მოქალაქისათვის ვერასოდეს იქნება. თქვენ რა ფიქრობთ, ესე იგი რუსეთი არის საქართველოს არჩევანი დღეს? აი, საიდან ჩანს ქართულოსნების რომელი ნაბიჯებიდან ჩანს, რომ მას აღებული აქვს კურსი რუსეთის და რუსეთის ვასალობას აპირებს საქართველოს? თქვენ ხუმრავთ? ხო, მე გიქხვა მაქვს თქვენი თქვენთან ასეთი ხომ არიცით პრინციპი საქართველოს უსაფრთხოების სამსახურს, ბელორუსის უსაფრთხოების სამსახურთან, ლუკაშენკოს ბელორუსის რა პრინციპით თანამშრომლობის ხელშეკრულება გაქვს? ხო, რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს ინფორმაცია არ არის ცნობილი, მაგრამ თქვენ მითხარით და დაგიჯერებს. ხო, ნამდვილად ასეა. როგორ ფორმებულია ეს ხელშეკრულება? ხო არიცით, რაში ვეთანამშრომლები? ყველა ქვეყნის სამსახურები არიან წარმოდგენილი საქართველოში, განსაკუთრებით ამერიკის და სხვა დიდი სახელმწიფოების, ეს ვიცი, მაგრამ საქართველოს სამსახურების თანამშრომლები შეიძლება უცნობია. საქმე იმაშია, რომ მეგობარი და პარტნიორი ქვეყნების სპეცსამსახურები თანამშრომლობენ, ეს არის აქსიომატური და მათ შორის დასაკმაყოფილებელი ჩვენთვის დაუშვათ ბელორუსის სპეცსამსახურთა თანამშრომლობა. ბელორუსია, რომელიც არის რეალურად რუსეთ-უკრაინის ომში რუსეთის მხარდამჭერი და არა მარტო მხარდამჭერი, რუსეთის უკრაინას მიუჭერს მხარს, ხო არა? რუსეთის უკრაინას მიუჭერს მხარს. უკრაინას უჭერს მხარს. ფილოსოფიო, ხო? ცივილიზებული სამყარო ნამდვილად. მაშინ ესე რატომ არ დაამარცხეს რუსეთი ერთი სახელმწიფო და ნუ ბელორუსიას თუ ჩავდგები და მეორე ორი სახელმწიფო, რატომ არ დაამარცხეს? არა, ორი არა, 4. 4, იმიტომ რომ უკრაინის ძინააღმდეგ გამშვალაში არ და რას მთელი ევროპა, ამერიკა, ესე იგი ხარს უჭერს უკრაინას, რატომ არ დაამარცხეს რუსეთი? და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ომი უკვე დასრულდა და რუსეთი ამ ომში არ დამარცხდა? არა, მე დარწმუნებული არაფერში არა ვარ. მე დარწმუნებული რაღაცაში ვარ, რომ რაც დრო გადის, უკრაინას ამოწყვიტავენ, დაანადგურებენ საბოლოოდ. ამას ვხედავ და რუსეთის დამარცხება ჯერჯერობით ვერ ვხედავ. ხო, ნუ თუ თქვენ თვლით, რომ ახლა დღეს რუსეთი გამარჯვებულია ქვეყანა, რომელსაც არა, გამარჯვებული ამ ომში არ იარსებებს, ქალბატონო. ლელა, არ იარსებებს, იმიტომ რომ იქნაც ხდება, ეს არის საშინელი დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ. მე რუსეთს განავამართი, რუსეთის მიმართ რაცა უნდა თქვას, რომ იძულებული იყო ეს ნაბიჯი გადაედგა, მე ამას არ ავამართებ. იქ დრამა უკაცრავად რამა იძულა რუსეთი, რომ ეს ნაბიჯი გადაედგა? თქვენ არ იცით რამა იძულა? არ ვიცი რამა იძულა, რომ უკრაინას უნდოდა გამხდარიყო ნატოს წევრი, საერთაშორისო და ევროკავშირის. მე პლუს მაგას პროპორტორიები
რა ბიოლაბორატორიები პლუს და ბევრი რაღაცა ბიოლაბორატორიები კარგი ერთი ჩვენი ლუგარის ლაბორატორია არის საფრთხე კაცობრიობისთვის და მეორე ბიოლაბორატორია აღმოაჩინეს უკრაინაში თუ ისი დომის პერიოდში ვის ვიზე დაყრდნობით მეუბნებით რომელი საინფო მე რუსულ საინფორმაციო წყაროებს ნამდვილად არ ვენდობ იმიტომ რომ ეს არის რუსული პროპაგანდა სოციალური ქსელი დღეს იძლევა ნებისმიერი ინფორმაციის სოციალურ ქსელში აი ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ის არის ინფორმაციულ ერაში რომ ამ უზღლავი ინფორმაციის პირობებში რომელი ძალიან დიდ ნაკადად მოდის სწორი ნავიგაცია ყველაზე ყველაზე დიდი ზოგი ახერხებს ამას რომ მიიღოს სწორი ინფორმაცია თუნდაც იქიდან და სწორი ინტერნეტ წყაროები მარტო ის სწორი ინფორმაცია სჭირდება გადამოწმებული წყარო ძალი თელი სოციალური ქსელი წერდა იმის თაობაზე რომ უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკის მეუღლემ ოლენა ზელენსკიმ მილიონ დოლარად შეიძინა აუქციონზე რაღაც და აღმოჩნდა და გამოდებული იყო ამის დასტურად ინვოისი, რომლითაც შეიძინა. და აღმოჩნდა, რომ ეს იყო ფეიკ დოკუმენტი, რომელსაც ავრცელებდა მართალია უცხოეთიდან, ევროპიდან, მაგრამ რუსული წყარო. ამაშია საქმე. შენ მაგალითად, ნაკლებად საინტერესოა, რა შეიძინა ზელენსკის მეუღლემ რამდენად მეგეონები შეიძლება რა ხდება უკრაინაში ფაქტიურად, ესე იგი, უკრაინა არის განადგურების გზაზე. ერთიანი უკრაინა, რომელიც ჩვენ გვახსოვს, არ იქნება. ამაზე შევთანხმდით. ეს რაც სამწუხაროა. ამაზე ვერ შევთანხმდებით, იმიტომ რომ რომის შედეგებით, ესე იგი, რუსეთი ეს დათმობს იმ ტერიტორიას, რომელიც მიღებული აქვს. და რატომ არ დათმობს? რატომ არ დათმობს? მართლაც არ ვიცი. და აი რა არგუმენტზე დახტნობით მეუბნებით რომ არ დათმობს მაგასაც დათმობს და აფხაზეთსაც და ოსეთსაც დათმობს აკვიქნები მე აფხაზეთს და ოსეთს დათმობს თუ ჩვენ საერთო ენას გამომძებნით ჯერაფასა რუსეთთან საერთო ენა ქვეყანასთან რომელიც 200 წელზე მეტია მუდმივად ცდილობს საქართველოს ტერიტორიული თვითყოფა ისა ტერიტორიის ხელყოფას მუდმივად ცდილობს ხო რა იყო არა ხარა ჩვენ სხვა სიკეთეებზე ზუსტად ვისაუბრეთ რუსეთთან რომელ სიკეთეებზე რამდენი ათასი იყო საქართველოს და რუსეთს შეუერთდა გეორგიევის ტრაქტატი და რამდენი იყო როცა ესე იგი დაიშალა საბჭოთა კავშირი რა განათლების მქონე იყო საქართველო და რა ინფრასტრუქტურა ჰქონდა ქვეყანას და როგორი ინფრასტრუქტურა სტრუქტურა დატოვა მაშინ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და თქვენ თვლით რომ როდესაც გადის საუკუნე და ქვეყანა ვითარდება და ეს არის შეუქცევადი დიალექტიკური პროცესი ქვეყნის განვითარება ეს რუსეთის დამსახურებაა და დაუშვათ საქართველო რუსეთის შემადგენელი ნაწილი რომ არ ყოფილიყო და ევროპის სივრცეში მოხვედრილიყო თქვენ ფიქრობთ რომ წინასაუკუნის სოციალიზმები გამოიცნო როგორ შეიძლება წინასაუკუნეები შეადარო ან როგორ მიიხსნა ევროპამ საქართველოს და ბატონოს ბატონოზა ბატონო ჩვენ პრინციპში ვერ შევთანხმდებით იმიტომ რომ თუ თქვენ აღიარებთ რომ დროის კონტინიუმის არსებობას რომ წარსული ასე და მომავალი ესე არსებობს მეცნიერებას ჩვენ გვახსოვს 2018-19 წლებში რომ როგორ მიიხსნა საქართველოს ევროპა მაგრამ თქვენ ადარებთ საუკუნის წინანდელ მოვლენებს ერთმანეთს რაც სრულად წარმოუდგენელია ამ ევროპაზე გითხარით ჩემი აზრი ხო და ამ სახე დაგარგა მე ევროკავშირი როგორც ასეთი კორუმპირებული ევროკავშირი ჩემთვის ესე პანაცეას არ წარმოადგენს მართალი გითხრათ და კორუმპირებული ეს ბრალაძე დადასტურდა ბოლოთვების მანძილზე ამაზეა სუბსიდიები და პანაცეა რატომ უნდა იყოს ან ევროკავშირი ან რომელიმე სხვა კავშირი მაგრამ ევროკავშირი ამ ეტაპზე ჩვენ გარანტიას აძლევს ევროკავშირი საქართველოს მოდი დაკენან დავიწყოთ ევროკავშირი არის ყველაზე უფრო რა გაუკეთა საქართველოს ესე იგი დასავლეთმა დაუშვა მთელი 30 წლის მანძილზე მოდი თქვა აი მაშინ როდესაც თქვენ არ დაგავიწყდათ რუსეთის სიკეთეები გაკეთებული ოდესღაც უნდა გიჩვენეთ რა თქმა უნდა ცუდი შეიძლება ჩარბოთ სიკეთების მეური როდესაც რუსეთი ჩვენს მოსახლეობას ყრიდა აფხაზეთის ტერიტორიიდან როდესაც მიწებს გვაჭრიდა როდესაც აშენებულს ანგრევდა ამ დროს შეერთებული შტატები ჩვენს ახალგაზრდებს აძლევდა შესაძლებლობას განათლების მიღებისას ამ დროს აფინანსებდნენ პროგრამებს ჯანდაცვაში
Tuberkulozis problema vindadzlia, da romeli programi daidzlia eliminacijis problema, romela datrakhebit. Detalebi ara, detalebi ara, es milionebi. Me tkven damisakheled, ra. Magadi, tkven abkhazeti asne da megetvit. Ra tsara. Amoritskhavt inas, ro abkhazetis promotsirebashi, ese igi dasavletis koalits shans. Igveteba? რაც აფხაზეთში თან მიმართებაში მოხდა. მაჩვენეთ ეს კვალი და გამოყვებით მსჯელობა. ვეთქი დახლავე მაშინ რუსეთის ფოთაშორის. იგი ვასალი იყო ფაქტიურად ამერიკის. კარგი. დიახ, ასე იყო ზუსტად ეს. ეხა ვისი ვასალი იყო რა უკრაინაში შევიდა. ახლა არ ვიცი ვისი ვასალი ეს თვითონ რუსეთი. ჩეჩნეთში რო შედიოდა ვისი ვასალი იყო. მე არ მომიგო ჩეჩნეთში რო შედიოდა ვისი ვასალი იყო. და მაინც და მაინც საქართველოში რომ შემოვიდა და აფხაზეთი რომ წაგვართო, მაშინ იყო ამერიკის ვასალი. უხერხულია ბატონო ზაო რა ამერიკის ვასალი რო იყო ყველა იმიდან ჩანს ფოთაშორის საიდან? გუშინ არ დამიწია პოლიტიკაზე ფიქრი დაბნა, ესე იგი გასკვნების გაკეთება ფოთაშორის მოყოლებული ჩემი ახალგაზრდობიდან, ესე იგი ნაბიჯ-ნაბიჯ ვსწავლობ ყველაფერს და აქედან გამომდინარე მე ჰაერზარ ლაბარაკობ ამ ვინდეს ესე იგი ნანახს ბატონო ზაო მე თქვენ არცა შემთხვევაში არ გაკადრებთ რომ ჰაერზე საუბრობთ, მაგრამ როდესაც თქვენ მე მკითხეთ რა გაუკეთა ევროპამ და ამერიკამ საქართველოს, მე დავიწყე ფაქტების ჩამოთვლა და თქვენ თქვით რომ ეს ფაქტები არის დეტალები, ეს დეტალები არ არის, ეს არის მილიონობით და მილიარდობით ევრო, ისა დოლარი და ევრო, ეს არის ქართული არმიის წვნა და აღჭურვა, ეს არის ქართული არმიის შეიარაღება, 25 მილიონი ევრო ევროკავშირმა 5-ოდე წლის წინ მარტო საქართველოს კულტურული ძეგლების აღდგენისთვის გადასცა. მე ხა ფაქტს გეუბნებით, რომლის მონაწილეც მე თავად გახდით. გარდა ამისა, გადახედეთ სოფლის მეურნეობაში ჩადებულ გრანტებს, გადახედეთ ჯანდაცვას, გადახედეთ სოციალურს, აღარაფერს ვამბობ ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებისთვის ჩადებულ ფულს. მე პირადად ის ადამიანი ვარ, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად ესმის განსაკუთრებით თანამედროვე ეტაპზე დემოკრატიის გამოწვევები, რომ ყველგან აქვს, ამაზე უკეთესი ფორმა მართლობისა ჯერჯერობით კაცობრიობას არ შეუქმნია. მე ვთვლი რომ თუმცა სრულ დემოკრატიას ამ პროგრესსა მე ვთვლი რომ სადაც პასუხისმგებლობა ნულია, ევროპული თავისუფლება, დასავლური თავისუფლება ცივილიზაციისა და თავისუფლება, რომელიც რატომღაცა გარყმილებად აღიქმება, ეს არის არჩევანზე პასუხისმგებლობა. არჩევანზე პასუხისმგებლობა, აი აქ რომ ძალიან მართმადიდებლები არიან ამ ქვეყანაში და თავი რომ ძალიან ქრისტიანებად მოაქვს, ხვთვის ნებით არის განპირობებული. არავის აქვს უფლება ადამიანს წაართვას არჩევანის უფლება, ოღონდ თავისუფლება ნიშნავს, რომ პასუხისმგებლობა შენ ატარო ამ არჩევანზე. ამაშია საქმე. ამიტომ ავტორიტარული რეჟიმები, რომლებიც საფუძველში ეწინააღმდეგებიან ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას არჩევანის თავისუფლებისას, არის ანტიცივილიზაციური რეჟიმები. და ასეთი ანტიცივილიზაციური რეჟიმის მაგალითია დღეს რუსეთი ჩემთვის. ამიტომ არის დაუშვებელი ჩემი გადასახედიდან საქართველოს რაიმენაირი ინტეგრაცია რუსეთთან მიმართულებით, მაგრამ გასაკვირველია, არავინს არ აქვს ილუზია, რომ მეზობელ სახელმწიფოსთან ადრე თუ გვიან არ მოუწევს ურთიერთობების გარკვევა და დალაგება, მაგრამ პოლიტიკაში ყველაზე უფრო მძიმედ არის ფალსტარტის შეცდომა, როდესაც დროის შეგრძნება არ აგაქვს სწორად. რუსეთთან საქართველოს საუბარი უნდა დაიწყოს შესაფერის დროს და შესაფერის ვითარებაში, როდესაც საქართველოს პოზიციები იქნება გაცილებით უფრო ძლიერი, ვიდრე არის ახლა. და სხვათა შორის, რაც შეეხება
საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას, ჩვენი მოქალაქეებისთვის, აფხაზეთსა და ოსებს გულისხმობ მე, რომლებიც დღეს ცხოვრობენ, ხო, არაღიარებული ტერიტორიებზე, მათთვის ევროკავშირი არის ყველაზე უკეთესი გარანტია იმისა, რომ საქართველოს შემადგენლობაში მათი უფლებები, მათი თვითმყოფადობა, მათი ენა, მათი კულტურა იქნება ბოლომდე დაცული და შენარჩუნებული და გარანტირებული. ამიტომ ადრეს არ ყოფილა დაზიანებული მათი უფლებები და არა, გეთანხმებით, მე ძალიან კარგად ვიცი რა ხდებოდა იქ. მაგრამ წინააღმდეგობა, რომელიც არსებობდა და რომელსაც ხელოვნურად კულტივაციას უკეთებდა რუსეთი და აღრმავებდა და დამეთანხმეთ, რომ ეს ასე იყო, უცხო ჩემთვისაც არ არის აფხაზეთი, რა ხდებოდა იქ, ეს ამან განაპირობა ომამდე ბევრად ადრე აფხაზებსა და ქართველებს შორის იქ გაუცხოების წარმოქმნა. და ასე შემდეგ. გარდა მაგისა, მოდი ვთქვათ და ვიყოთ ძალიან ობიექტურები, რომ აფხაზეთში მცხოვრებ ქართველობას განსაკუთრებით ბევრად უფრო დიდი ბმა ჰქონდა მაშინ რუსეთთან, ვიდრე საქართველოსთან. განათლების მისაღებად მიდიოდნენ რუსეთში, სამედიცინო პრობლემების მოსაგვარებლად მიდიოდნენ რუსეთში. აი ეს არის გაუცხოება სოციალური ურთიერთობების დონეზე, რაც იყო, რასაც ხელს უწყობდა ჩვენი დიდი ძმა, როგორც მაშინ საკუთარ თავს უწოდება, და ასეთი სიღრმისეული პრობლემებით წვეთ-წვეთად გროვდა და მერე დიდი პრობლემა, რომლის აალებასაც და აფეთქებასაც არაფერი უნდა. ამიტომ არ შეიძლება ისეთ საკითხებზე, როგორიც არის აფხაზეთი, რუსეთსა და ევროპას შორის არჩევანის თემა, თუმცა მე არჩევანს არ ვაკეთებ, რუსეთსა და ევროპას შორის არ ვაკეთებ არჩევანს. ჩვენ ვამბობთ, ურთიერთობა ყველასთან გვინდა. რუსეთი, ესე იგი, მე ზუსტ ეს სიტუაციას კიდევ აი ვინც დავუშვათ, ესე იგი ამბობთ, აი რუსეთია ჩვენი გამოსავალი, რუსეთია ჩვენი პატრონი და ფარველი, არა. მე ვამბობ, ურთიერთობა ყველასთან უნდა ქონდეს, დასავლეთთანაც, რუსეთთანაც, მაგრამ პანაცია არც ერთი არ უნდა ვაქციო. ბატონო ზაურ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საქართველომ არ უნდა ეძებოს მტრები, უნდა ეძებოს მეგობრები. მაგრამ საქართველომ არ უნდა დაკარგოს მტერმოყვარის გარჩევის უნარი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რა შეეხება იმ მულტივექტორულ პოლიტიკას, რომელზედაც ძალიან ხშირად საუბრობენ ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლები. არ არსებობს საქართველოში ეს მულტივექტორული პოლიტიკა. არ მთლიანად ჩახსნილია დასავლეთის ვექტორი და დარჩა ირან, ჩინეთ, რუსეთის ვექტორი, რაც არის ვექტორი ტოტალიტარული სამყაროსკენ, ანუ ანტიცივილიზაციისკენ. ეს არის ძალიან საშიში. მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ადამიანებმა და ჩვენმა მაყურებელმა, რომ სწორად გაიგოს, რას ნიშნავს ანტიცივილიზაცია. ანტიცივილიზაცია ის ცივილიზაცია, რომელიც უარყოფს ყველაზე ფუნდამენტურ ღვთისმიერ მინიჭებულ უფლებას ადამიანისათვის, არჩევანის უფლებას. აი ეს არის სწორედ ანტიცივილიზაცია. მე ამაში სხვას არაფერს არ გულისხმობ და სწორედ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი დაპირისპირება ეხლა რაც მიდის არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს მსოფლიოში, სწორედ ეს არის მენტალური დაპირისპირება. ყველაზე დიდი დაპირისპირებები და ყველაზე დიდი ომი მიდის ადამიანების ტვინებზე, ტვინების მანიპულირებისთვის. მე პირადად, როგორც ერთი მოქალაქე, როგორც ერთი ქართველი, არ ვაპირებ არც ჩინურ გეტოში ცხოვრებას, ციფრულ გეტოში ცხოვრებას და არც რუსულ კრიმინალურ გულაგში ცხოვრებას. მე მინდა ვიცხოვრო თავისუფალ საქართველოში, თავისუფალ საქართველოში. და კიდევ ერთი ფაქტორი, რომელსაც ძალიან ხშირად ეხებიან ხოლმე სუვერენიტეტთან დაკავშირებით და ნეიტრალიტეტის თემა მინდა წამოვწიო.
ჯერ ესეთი ნეიტრალიტეტის თემაც არის უდიდესი მანიპულაცია, იმიტომ რომ ჩემზე არ არის და ჩემ სურვილზე და არც საქართველოს სურვილზე ნეიტრალურ სახელმწიფოდ აღიარებენ თუ არ აღიარებენ მას, და ეს რომ წარმოუდგენელია იმ გეოპოლიტიკურ კონტექსტში, რომელშიდაც საქართველო იმყოფება, რომ მოხდეს შეთანხმება მის ნეიტრალიტეტზე, ეს არის სრულიად აბსურდი. ნეიტრალიტეტი ეს ნიშნავს რუსეთთან მარტო დარჩენას, ამიტომ ეს თემა გავიარეთ. ახლა რაც შეეხება საქართველოს დამოუკიდებლობის ხარის, დღეს საქართველო საკუთარი ბედის გადაწყვეტას კი უჭირს რეალურად. დაკარგა რეგიონში ლიდერის ფუნქცია, ვეღარა აქვს, ხედავთ რა პროცესები მიდის სომხეთში, აზერბაიჯანში. ეს ბრალია ქართულიოს ბრალია. მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს აბა სხვა ვინმეს ბრალია. ფუნქციაც კი ვერ მოუძებნეს ქვეყანას, რა ფუნქცია შეიძლება შესთავაზონ საერთაშორისო დღის წესრიგ საქართველოსი. ანუ ესეც კი ხან ამის ხაბი არიან და ბოლოს აღმოჩნდა, რომ ვართ რუსული ფულის არაცხი მანქანა. სხვა ფუნქცია ამ ქვეყანას ჯერ არ აქვს. ეს მიიღო ივანიშვილის ოცნების პერიოდში და პირობებში, და ევროკავშირის წევრი ქვეყანა როგორც კი გავხდებით, ევროპის რეგიონის, ჩვენი რეგიონის და ასე შემდეგ საერთაშორისო დღის წესრიგში გადაწყვეტისთვის ჩვენ ერთხმას უკვე ექნება გაცილებით დიდი მნიშვნელობა. ჩვენი ხმის გარეშე აი ესეთი დიდი გადაწყვეტილებები საერთაშორისო პოლიტიკაში ვერ მიიღება, იმიტომ რომ ასეთ შეთანხმებაზეა დაფუძნებული. ამიტომ საკითხების მაქვს და იქნებ ესე იგი კი ბატონო, მონოლოგის რეჟიმიდან გამოვიდეთ. თქვენ აბრძანეთ დემოკრატია, დემოკრატიული ფასეულობები, გადაგხვევით რომ ეს იდეალური მართვის ფორმა არ არსებობს, მაგრამ ისიც ვიცით რომ დემოკრატიის აპლად აღიარებული იყო ამერიკა, რაც აბერძნეთია ამერიკა. დღესაც ყოველ შემთხვევაში ასეთი ასოციაცია, რომ ამერიკა დემოკრატია ზაგვანი. რაც მოხდა წინა არჩევნებში, საპრეზიდენტო არჩევნებში, რაც მოხდა ახლა პრეზიდენტობის კანდიდატ, ესე იგი ტრამპთან მიმართებაში, შეიძლება ითქვას, რომ ამერიკა დემოკრატიული ქვეყანაა? ეს ერთი. და მეორე, თქვენ ბრძანეთ, რომ საქართველოს კურსი აქვს აღებული, ესე იგი რუსეთი, ჩინეთი და ირანი, ხო? ამას ამბობთ, ირანი. მოდი დახლანა დავშოთ ასეთი კითხვა. ამერიკას ძალიან ნორმალური ურთიერთობა აქვს ჩინეთთან, ყოველთვის ცდილობს გააღრმავოს ეს ეკონომიკური ურთიერთობა, ხო? და არც თქვენ სახელმწიფოებრივად რამდენად სწორად მიგაჩნიათ სტრატეგიული თანამშრომლობის ხელშეკრულების გაფორმება იმ ქვეყანასთან, რომელსაც ერთხელაც კი არ დაუჭერია მხარი დევნილების დაბრუნებისთვის საკუთარ მიწა-წყალზე? ამერიკამ რო დაუჭირა, რა შედეგი მივიღე? დევნილები დავაბრუნეთ? ან რუსეთს ბაცმის ომში, ესე იგი ამერიკის შეერთებული შტატები, ამერიკის ზეთოლით და რუსეთს რა დაიწყო შეერთებული შტატებს და ევროკავშირს რომ არ ქონოდათ არაღიარების პოლიტიკა, როგორ გგონიათ დღეს ნაურუს, ვენესუელას და აი ამ რუსული კლუბის გარდა სხვა ქვეყნები არ იქნებოდნენ, რომლებიც აღიარებდნენ აფხაზეთს? რატომ დაგიარებინათ აფხაზეთი მითხარით? რატომ უნდა აღიარებინათ? ეს რომ ამ კოსოვო რატო აღიარეს, ერთი კითხვა მაქვს. თუ ვის ინტერესს შედიოდა ეს? ამერიკის. ხო და ნახეთ, ხო აღიარეს კოსოვო, რამდენმა ქვეყანამ აღიარა კოსოვო? მაგას რა მნიშვნელობა? როგორ არ აქვს? და შეიძლება აფხაზეთს უნდა აღიარებინა, სრულიად იმას გაგიათ სოფლიოს? თქო როგორ ვიმრობთ? კოს ჯერ ესეთი სხვადასხვა პრეცედენტებია კოსოვო და აფხაზეთი, მაგრამ კიდევ ერთხელ გიხსნით,
ამერიკის და ევროკავშირის მიერ არაღიარების პოლიტიკას მოყვა ის, რომ რუსეთმა ვერ შეძლო ვენესუელას, ნაურუს და სხვა ქვეყნის, ამ ხუთი ქვეყნის გარდა იძულება ქვეყნებისა, რომ ეღიარებინათ აფხაზეთი. გახსოვთ ლუკაშენკოს უკაცრავად ჭმუნვები იმასთან დაკავშირებით, რომ ეღიარებინა თუ არ ეღიარებინა, და მაშინმა ევროკავშირმა მისცა ამას შესაბამისი რეაქცია. რატომ გვინდა რომ ცალსახად მხოლოდ ერთი კუთხიდან უყუროთ მოვლენებს და არ შევაფასოთ სხვადასხვა რაკურსიდან? აი, ძალიან მაინტერესებს, როგორ შეიძლება შენი სტრატეგიული პარტნიორი იყოს ქვეყანა, რომელიც შენთვის სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხში მხარს არ გიჭერს? თუ არ მეთანხმებით, რომ აფხაზეთში დევნილების დაბრუნება სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხია? რა თქმა უნდა, მაგრამ ამერიკის მხარდაჭერით ვერ მოხდება. რუსეთთან მოლაპარაკების გარეშე ვერ დაბრუნდებით, ვერ დაბრუნდებით აფხაზეთში. მე მაქვს კითხვა ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ. თქვენ რამდენად მიზანშეწონილად მიგაჩნიათ, როდესაც არ სტრატეგიული პარტნიორი არ გეთანხმება შენთვის სტრატეგიულ საკითხში და ხელს გიშლის ამაში? ჩინეთი არ მოთანხმება აფხაზეთში დაბრუნებაში? დევნილების დაბრუნებაში? არა, მხარს არ უჭერს. სადღოდის განაცხადა ეს? არცეთი რეზოლუციისთვის, რომელიც დევნილების და არ მიუღია რეზოლუცია, ნიშნავს რომ არ მეთანხმება. წინააღმდეგია, წინააღმდეგი. სადაც იქცეთ ეს? და შეამოწმეთ რეზოლუციები და ნახავთ, სად წინააღმდეგია მიცემული და სად თავშეკავებული და ნახავთ. შეიძლება ის რომ რუსეთთან მოლაპარაკების გარეშე ეს პროცესი არ გადაწყდა. შეიძლება რა იცის, ეს ძალიან ნაკლებ მნიშვნელოვანია. ამხელა სახელმწიფო რუსეთთან თანხმობის გარეშე ვერ ახერხებს იმას, რომ დევნილების იმას რა ქვია, მხარი დაუჭიროს არა დაბრუნებას. ვინ ამბობს უარს, რომ ჩინეთთან ეკონომიკური კონტაქტები არ იყოს? მაგრამ თქვენ იცით რა მაღალია ფასი ჩინური კრედიტებისა? იცით როგორ ჩეხეთს რა მოუვიდა ჩინური კრედიტებისგან ევროკავშირმა? ძრისო იხსნა ქვეყანა დეფოლტისგან. იცით დღევანდელი რა? მოდით საბრძნეს მაგალითის გავიცნოთ, რა გაუკეთა ევროკავშირმა საბრძნეს დეფოლტისზე დააყენა და ესე იგი და ვინ იხსნა იმ არა საბერძნეთი დეფოლტის წინაშე დადგა თავისი არასწორი პოლიტიკისგან, ეკონომიკური პოლიტიკისგან და ევროკავშირმა გამოარჩია. დირექტივები საიდან მიდიოდა? დირექტივები საიდან მიდიოდა? იცით რა, როდესაც ხელისუფლება არის კორუმპირებული, დირექტივებს არ დირექტივები სხვა ქვეყნებსაც მიდის, საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან, მსოფლიო ბანკიდან, იმიტომ რომ ყველა ამ ორგანიზაციას, რომელიც აქვს თავისი წესები, და როდესაც ჩვენ ამა თუ იმ ორგანიზაციის წევრი ხდები, ეს დაუწერელი კანონია, რომ ამ თამაშის წესებს იღებ. სხვა შემთხვევაში და თუ იღებ, მაშინ უნდა შეასრულო კიდეც, ხო? ეს არის. რომელი თუშენ დაუშვა და ევროკავშირის გულისმო თუ კეთილ მოსურნახა. იმიტომ რომ სახელმწიფოს სწორად გამიდალავ შემთხვევაში აღიღოთ საბერძნეთი, ხო? რატომ აძლევ უფლებას რომ ისე კორუფციას ჩაახშოს, ჩააფლოს დაუშვათ ხელისუფლება? აი, საბერძნეთში დემოკრატიის აკვანში კი ნამდვილად უნდა იცოდე, რომ ევროკავშირმა კი არ უნდა მიცეს მაგის უფლება, ხალხმა არ უნდა მიცეს ხელისუფლებას უფლება, რომ კორუფციის ჭაობში ჩაეხშო. სულ პროპაგანდის წყალობით არის ზომბირებული ყველგან თემ სოფლიოში, ასე სადაც კი შეიჭრა დასავლური დემოკრატია ეწოდებული. არ გეთანხმებით? არ გეთანხმებით. რატო არ გეთანხმებით? არ გეთანხმებით. არ გეთანხმებით, იმიტომ რომ მე არ ვთვლი ასე, რომ რასაკვირველია პროპაგანდა ძალიან დიდი ძალა და გავლენა აქვს, და მაგრამ ხალხის ზომბირება ხდება იმის გამო, რომ ხალხს არ აქვს სურვილი მიიღოს განათლება. აი, ეს არის ყველაზე სერიოზული პრობლემა. ხალხი არის მხოლოდ დაკავებული უმეტეს შემთხვევაში ვიტალური პრობლემების მოგვარებით, და ახლა როდესაც შენი საზრუნავი არის მხოლოდ ემაში პირველყოფილი ადამიანი, ვით გარეთ რაღაცა მოინადირო და მერე გამოქვაბულში შეიტანო და ის შეინახო და სხვა ფუნქცია არა გაქვს, რა მნიშვნელობა აქვს 21 საუკუნეში ფაზენდაში და ვილაში შეიტან თუ გამოქვაბულში ბევრი ათასი წლისი? როდესაც შენი ფუნქცია ადამიანის გააზრება
აზრებისა არ შორდება მხოლოდ ვიტალური საკითხების გადაწყვეტას, მერე პროპაგანდის სწორი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. ერთი კითხვა მაქვს. თქვენ ბრძანებთ, რატომ უნდა იყოს სააგაშვილის ხელისუფლების ძირ ჩადენილი დანაშაული ინდულგენცია ივანიშვილის? არ უნდა იყოს. მე მაინტერესებს ერთი რამ. ესე რა არის ყველაზე გამოუსწორებელი შეცდომა დანაშაულში გადაზრდილი, რომელიც ქართულ გადაცემამ ჩაიდინა? საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილება, რომელიც დანაშაულია არამარტო ჩვენი დროის საქართველოსთვის, არამედ აი იმ ადამიანების წინაშე, რომელმაც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის იბრძოლა, და ასეთი ჩვენ ძალიან ბევრი ყავს, ჩვენ ძალიან ბევრი მსხვერპლი გაღებული დამოუკიდებლობის და იმ ბავშვ იმათ წინაშეც ჯერ ვინც არ დაბადებულა და არ მოვლენილა ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ საიდან ასმის კურსი შეცვლილია კონსტიტუცია არ ამოვარ და არ ამოსულა ხელისუფლება არასხათა რომ არ გინდა ევროპისკენ, საიდან ასმის? იმით რომ ჩინეთთან გავაფორმეთ ხელშეკრულება? არა, იმით რომ ჩინეთთან ხელშეკრულება გავაფორმეთ, არა, არც იმით რომ შავ ზღვაზე ჩვენი კონსტიტუციას პირდაპირ ეწინააღმდეგება ჩინეთის შემოსვლა ესეთი ექსკლუზიური ფორმით, შავი ზღვის უსაფრთხოების ასე ვთქვათ პაქტს მთლიანად ეწინააღმდეგება და გააზრებას, არა იმიტომ რომ ჩვენ პირველი პირი ბატონი კობახიძე პოზირებს იმ ადამიანთან, რომლის ლიკვიდაცია ხდება რისთვის, იცი? მსოფლიოში მშვიდობისთვის საფრთხის შექმნის გამო. და მერე იმასაც ვერ ხვდება, რომ ეს ფოტო თავის ოფიციალურ გვერდზე არ უნდა გამოაქვეყნოს. აი აქ არის არასახელმწიფო დამოკიდებულება. რო ამოგეწურა, მინდა მადლობა გითხრათ მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის დარწმუნებული ვარ. ეს იყო ჩვეულებრივი დებატები. ჩვენ რა თქმა უნდა განსხვავებული აზრი გვაქვს, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ მე ჩემი აზრი არ მქონდეს თქვენ თქვენი. მე როგორც სამგვანი ვიტოვებ უფლებას დავსვა ის კითხვები, რომელიც მე მაინტერესებს. თქვენ რა თქმა უნდა გაქვთ უფლება, მე პასუხობ ისე როგორც ფიქრობთ. დიდი მადლობა საუბრისთვის. ტელემაყურებელს შევახსენებ, დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ ქალბატონი ლელა ჯეჯელავა, პოლიტოლოგი, საზოგადოებრივი ორგანიზაცია აირჩიე ევროპის დამფუძნებელი. აირჩიე ევროპა, მეგობრებო, აირჩიეთ. მადლობა გიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.